ჰამზა ჩიმაევმა 93 კილოგრამის დაპყრობა მოინდომა და ანკალაევმა მას სათანადო პასუხი გასცა. ტონი ფერგუსონმა კიდევ UFC-ში 8 ზედიზედ შეხვედრა წააგო და დაასრულა კარიერა, მაგრამ აანონსებს ისევ დაბრუნებას. ჩიმაევთან წაგების მერე კიდევ დრიკუს დუპლესი როგორც იქნა ხმა მოიღო. ამასობაში ინფორმაციამ გაჟონა, რომ შეიხები $30 მილიონ თავაზობენ ჩიმაევს, რის რო შეხვდეს ისლამ მახაჩევს. რემპეიჯ ჯექსონის შვილი შევარდა რინგზე და ისე სცემა პრორესლერი, რომ ის დღესდღეობით რეანიმაციაშია. მოკლედ, ბევრ საინტერესო თემებს შევეხებით MMA-ის სფეროდან, ახალ ამბებს, კიდევ დამიწერეთ კომენტარებში თუ მოგეწონათ ესეთი ფორმატი, ვეცდები ყოველ კვირა გავაგრძელო ვიდეოების დადება. როგორც ყველამ ვიცით, 84 კილოგრამში ახალი ჩემპიონია დაუმარცხებელი ჰამზა ჩიმაევი. მან მოქმედი ჩემპიონი დრიკუს დუპლესი დაამარცხა და მოიპოვა ტიტული. ბევრს მოეწონა ჩეჩენის გამოსვლა, ბევრს არა, თუმცა ფაქტია, რომ ეს შერკინება იყო სრული დომინაცია. ჩიმაევმა პატარა შანსიც კი არ დაუტოვა დუპლესის. როგორც ხამზატი იძახის, ის მეოთხე რაუნდში აპირებდა დგომში ჩეხაობას, თუმცა ამის უფლება არ მისცა ახალ ქალაქელმა. იცი რას მეუბნება მეოთხე რაუნდის წინ? შეიძლება ოსტოიკაში დავდგეო ცოტა ხანიო. მეთქი 3-0 იგებ გამარჯვება ჯიპეში გაქვს, რატორისკო წადი იჭიდავე რა. ამ ბრძოლამდე რამოდენიმე დღით ადრე ჩიმაევმა ინტერვიუში თქვა, რომ გამარჯვების შემდეგ ის 93 კილოგრამში ასვლას აპირებს, მერე 77-ში თუ პირიქით არ ვიცი, მოკლედ კაცს უნდა 3 წონითი კატეგორიის ჩემპიონობა. როგორც ვიცით, 77 კილოგრამში ველოდებით სატიტულო ბრძოლის ანონს მახაჩევი მადალენას შორის. ეს შეხვედრა 99% შედგება, თუმცა ოფიციალურად UFC ამის შესახებ დუმს, ალბათ არჩევენ დროს და ადგილს. სამაგიეროდ დაანონსებულია სატიტულო ბრძოლა 93 კილოგრამში, სადაც მაგომედ ანკალაევი დაიცავს თავის კამარს და მეორეჯერ შეხვდება ალექს პერეირას. ეს შერკინება 4 ოქტომბერს შედგება. წინა ბრძოლა, რომელიც სპორტსმენებმა 6 თვის წინ ჩაატარეს, იმდენად არაფრის თქმელია, რადგან მართლა რაღაცნაირი უჟმური ჩხუბი იყო, რომ ძნელია გააკეთო პროგნოზი, თუმცა ბუკმეკერები ანკალაევს აყენებენ ფავორიტად. პერეირა კიდე როგორც პირველი ბრძოლის წინ, ასევე ეხლაც მოგზაურობს მთელ სოფლიოში, ერთობა გულაობს, ამიტომ შეიძლება ეს სატიტულო ბრძოლა დაემსგავსოს წინას. თითქოს პერეირას კიდია ჩხუბი უბრალოდ UFC-ის კონტრაქტის ვალდებულებებს ასრულებს. ამ პირიქით დაბრუნდება ბირთვულ ფორმაში და დაღესტნეს წაართმევს მის საკუთრება კამარს. დაწერეთ რას ფიქრობთ პერეირას შესახებ, მე პირადად ვიტყვი, რომ რაც არ უნდა მოხდეს, ალექსი უკვე ლეგენდაა და სულ რომ ფერგუსონივით 8 ბრძოლა წააგოს ზედიზედ, MMA-ის მაყურებლებს ეს ქვის ხელება ბრაზილიელი არასდროს დაავიწყდება. მოკლედ ანკალაევმა გაიგო, რომ მალე შეიძლება ჩიმაევმაც ამოაკითხოს მას 93 კილოგრამში და გააკეთოთ თავისი კომენტარი. ხამზაც ულოცავ გამარჯვებას, მან დაამტკიცა და გვაჩვენა, რამდენად ძლიერი და აგრესიული მებრძოლია. 5 რაუნდში დომინირება ჭიდაობით არ არის ადვილი საქმე. მან ეს ტიტული დაიმსახურა და ამიტომ ულოცავ. რაც შეეხება ჩემთან ბრძოლას, ჯერ მე ამ დივიზიონში ვარ და თუ ვინმეს ტიტულზე ბრძოლა უნდა მობრძანდით, პრობლემა არ არის. თუ გადმოვა ხამზატი, მე აქ ვარ. თუმცა ამ შეხვედრამდე საუბარი ცოტათი ადრე ანკალაევს წინ პერეირა ელოდება. ასევე ინტერვიუში მაგომედმა თავისი სამომავლო გეგმები გააჟღერა და თქვა, რომ 3-4 ბრძოლის მერე შეიძლება ის მძიმე წონაში გადავიდეს. როგორც ჩანს, იმის მერე რაც თოფურიამ 2 კამარი მოიპოვა, ბევრმა სპორტსმენმა იგივეს გამეორება განიძრახა. ნახოთ, დრო ყველაფერს გვაჩვენებს. ტონი ფერგუსონი, ამ სპორტის ცოცხალი ლეგენდა ბრუნდება. თავის დროზე უკუიმ 70 კილოგრამში ზედიზედ 12 ბრძოლა მოიგო. მაგ დროს ის დივიზიონის რეკორდსმენი იყო. გამორჩეული იყო თავისი სასტიკი და განწირული ბრძოლებით. მთელი თავისი კარიერის განმავლობაში, პრაიმში რო იყო, ცდილობდა შეხვედროდა მაკგრეგორს ან ჰაბიბს. თუმცა უამრავი მიზეზის გამო ეს არ მოხდა. ფერგუსონმა დროებითი ტიტული მოიპოვა, მაგრამ ნამდვილი ტიტული ოცნებებს ჩაბარდა. რადგან იმის მერე, რაც ის ჯასტინ გეიჯისთან დამარცხდა, მან კიდევ 7 ბრძოლა ზედიზედ წააგო. მართალია ის მარცხდებოდა ამ დივიზიონის ტოპებთან, ისეთებთან როგორიც არის ოლივერა, ჩენდლერი, პიმბლეტი და სხვები. თუმცა 8 ზედიზედ მარცხი ალბათ უკვე ნიშანია დაასრულო კარიერა და მან ესეც ხნა 2024 წელს. მაგრამ ბებერი ბუგიმენი არ ისვენებს. 30 აგვისტოს მისი სადებიუტო ბრძოლა შედგება პროფესიონალურ კრივში. მაგ მომენტისათვის ტონი 41 წლის იქნება. ელკუკუის მოწინააღმდეგე იქნება ბრიტანელი ინფლუენსორი სალტ პაპინ, რომელიც ტონიზე 10 წლით უმცროსია და პროფესიონალებში მისი რეკორდი არის 4 გამარჯვება და 2 მარცხი. UFC-დან არავის გაუგდივარ. ჩვენ უბრალოდ ერთმანეთს ხელი ჩამოვართვით და დავიშალეთ. MMA-ში სიამოვნებით დავბრუნდები. ამისათვის საინტერესო მეტოქია საჭირო. თუ UFC ვინმეს შემოვთავაზებს, სიამოვნებით განვიხილავ. მაგრამ ამ მომენტისათვის მთლიანად ვარ გადართული კრივზე. ახალგაზრდებს მინდა ვანახო, რომ ბებერი მგელი ფორმაშია. ეხლა ხან სტაილანში, როდესაც რეალიტი შოუს ვიღებდით, ერთი ბიჭი წამეჭიდავა და მე მას შემთხვევით ხელი მოვტეხე. მან დარმან ცარუკიანიც იყო, რომელმაც ამის მერე ჭიდაობა შემოვთავაზა. მე უთხარი, ეს შენ ნამდვილად არ გჭირდება თქო. რატო რაშია საქმე? მეთქი დაგამარცხებ და შენს რეიტინგზე აისახება. ასე რომ ძალიან მაგარ ფორმაში ვარ და მზად ვარ ბრძოლებისთვის. ფერგუსონის ერთი სიტყვა არაა დასაჯერებელი. ვაფშე არ ვიცნობ ვინ არის.
ფერგუსონი მართლა ნამდვილი მეომარია, თუმცა ის უკვე ვეტერანია, მას წინ რთული ბრძოლა ელოდება კრივში ახალგაზრდა ბლოგერთან, რომელიც არც თუ ისე ცუდ ფორმაშია. ესეთი შეხვედრები მე რომ მკითხო არ უნდა ტარდებოდეს, თუმცა ეს ყველაფერი ინდივიდუალური გადასაწყვეტია. ბლოგერები ამით სახელს იხვეჭენ და გამომწერებს იმატებენ, ბებერი სპორტსმენები კი, რომლებიც თავის დროზე ამ ინფლუენსერებს დაღეჭავდნენ, თავს აცემინებენ და ფულს აკეთებენ. ამის კარგი მაგალითია მაიკ ტაისონი. მოკლედ ეგ მაგათი საქმე არსად არ ვერევით, თუმცა ძალიან საინტერესოა თუ ფერგუსონი დაბრუნდა UFC-ში, ვის შეხვდება, რა თქმა უნდა მისი მეტოქე ვიღაც დებიუტანტი არ იქნება. ის აუცილებლად მისნაირი ვეტერანი იქნება, დაწერეთ კომენტარებში, ვისთან ისურვებდით ელკუკუის ნახვას ოქტაგონში. მე მაგალითად სიამოვნებით ვნახავდი ფერგუსონის და მაგრეგორის ჩხუბს 2026 წელს თეთრ სახლში. თან როგორც ვიცი კონორმა ვარჯიში დაიწყო, აპირებს ჩხუბს ხელთათმანების გარეშე და დოპინგ ტესტსაც გადის. ნახოთ რა მოხდება, ტონის კი უსურვებ გამარჯვებას კრივში. ამასობაში დრიკუს დუპლესი გამოჩნდა, ჩიმაევთან მარცხის მერე ის არსად არ ჩანდა, შეგახსენებთ რომ მან დაკარგა თავისი ქამარი ჩიმაევთან, რომელმაც ის უშანსოდ დატოვა. 25 წუთიან ბრძოლიდან ჩეჩენი მას მიწაზე თითქმის 22 წუთი აკონტროლებდა. 12 თეიქდაუნი შეუსრულა და 510 დარტყმა გაუტარა თავში. არადა ბრძოლამდე დუპლესის მწვრთნელი დარწმუნებული იყო, რომ დრიკუსი ხამზადს აჯობებს პარტერში. შეხვედრის მერე მე ოჯახთან და მეგობრებთან ერთად ვისვენებდი. ეს მარცხი მე მივიღე და ვაღიარებ, რომ დავმარცხდი. წაგება ჩვეულებრივი რამ არის, ის სპორტის და ცხოვრების ნაწილია. მართალია მე არ მიყვარს მარცხი, მაგრამ ჯერა რომ ეს განუყოფელი ნაწილია დიდების გზაზე. ყოველ დღე ვითარდები და ვსწავლობ. მალე დავბრუნდები და ეს დაბრუნება იქნება ახალი ეტაპი, სადაც ჩემი დომინირებით ყველას დავამახსოვრებ თავს. თავს ნამდვილად არ გავიმართლებ, იმ საღამოს ჩიმაევი უკეთესი იყო და ულოცავ ამ გამარჯვებას. მადლობა სუხტი ბრძოლისთვის, ასევე მადლობა სუხტი ჩემს კომაგებს, ოჯახის წევრებს და სპონსორებს. განსაკუთრებული მადლობა იმ ადამიანებს, ვისაც ჩემი მარცხი გაგიხარდათ, ყველას გაგცევთ ქცევით და გამარჯვებით პასუხს, როგორც აქამდე ვაკეთებდი. 77 კილოგრამში გამოჩნდა შავკატ რახმონოვი, რომელიც თითქმის 1 წელი არ იბრძოდა ჯანმრთელობის პრობლემებიდან გამომდინარე. შეგახსენებთ, რომ ყაზახი მებრძოლი დღესდღეობით დაუმარცხებელია. ის 19 ზედიზედ გამარჯვებით მოდის, საიდანაც 7 გამარჯვება მან UFC-ში მოიპოვა. როგორც შავკატის მწვრთნელი იძახის, მზადება დაწყებულია და გაუხარდება თუ შემდეგი ბრძოლა იქნება ტიტულზე, მახაჩევს და მადალენას შორის გამარჯვებულთან. მოკლედ დაღესტნეს ყველა ემუქრება. ილია თოფურიას უნდა მასთან შეხვედრა, ჩიმაევსაც ამ დივიზიონის ქამარი სურს. რახმონოვი დაბრუნდა ტრავმის მერე და არანაკლებად ძლიერი მებრძოლია, რომელსაც პრინციპში ეკუთვნის სატიტულო შერკინება. ძალიან საინტერესოა რა მოხდება ამ დივიზიონში, დაწერეთ თქვენ რას ფიქრობთ. სანამ ამ გადაცემას გავაკეთებდი, ჩემმა მეგობარმა პროგნოზი დამიბრახუნა და მითხრა, რომ ისლამი მოუგებს მადალენას და დაასრულებს კარიერასო. რაც ლოგიკურად რომ ვიმსჯელოთ, შესაძლებელია, მაგრამ პირადად მე არ მჯერო, რომ ისლამი ასე სამარცხვინოდ გაქცევით დაასრულებს კარიერას. თუმცა ილიას ერთხელ უკვე გაექცა. მოკლედ არ ვიცი დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. როგორც ჩანს, ილია თოფურია ოქტაგონში 2026 წელს დაბრუნდება. ისლამ მახაჩევი და ჰაბიბ ნურმაგომედოვი თვლიან, რომ ქართველი აუცილებლად სარუკიანს უნდა შეხვდეს. თუმცა განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, დიდი ალბათობით ილია ან გეიჯის შეხვდება, ან ისლამს დაელოდება და ორგანიზაცია ამ ორ მებრძოლს შორის სუპერ შერკინებას დაანონსებს. სულ ახლახანს კიდევ გავიგე, რომ თითქოს ილიას გუნდის წევრები იძახიან, რომ ილია შეხვდება გეიჯის ამ წლის ნოემბერში. სარუკიანს კი დიდი ალბათობით პედი პიმბლეტი შეხვდება. არც ერთი ეს ინფორმაცია არ არის დასტურებული ოფიციალურად, ამიტომ ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია ვისაუბროთ კულისებში გაჟღერებული ინფორმაციების მიხედვით. Quinton Rampage Jackson-ი ხომ ყველას გახსოვთ, ერთ-ერთი ყველაზე გიჟი მებრძოლი, რომელიც ჯერ კიდევ პრაიდში აგრესიულად ანადგურებდა ხალხს და UFC-ის ჩემპიონიც იყო. მაგაზე დიდი და ძალიან საინტერესო ვიდეო მაქვს გაკეთებული, აუცილებლად თვალი გადავლეთ, ვისაც არ უნახია. ხო და მას შვილი ყავს, რაჯა ჯექსონი, რომელიც MMA-ის მებრძოლია. ერთ-ერთი პრორესლინგის შეჯიბრის წინ ის მივიდა სტიუარტ სმითთან, რომელიც ამ ტურნირზე უნდა გამოსულიყო. სტიუარტმა რემპეიჯოვიჩს თავში გაზიანი სასმელი შემოამსხვრია. მას რაჯა რესლერი ეგონა და კამერების წინ ვითომ სანახაობა დადგა. თუმცა მოგვიანებით შეჯიბრზე რემპეიჯოვიჩის სცენაზე ავარდა. ყველას ეგონა რომ ეს დადგმული სცენა იყო, ხო იცი რესლინგში ყველაფერი დადგმულია, მაყურებლები რომ გაამხიარულო. მან აწია სტიუარტი და მამამისივით ის ოქტაგონში ჩააჭედა. თან მაგ დროს პირდაპირ ეთერი ჰქონდა ჩართული. ამ გდების მერე კიდევ ყველას ეგონა რომ ეს დადგმული მოძრაობა იყო, მაგრამ ჯექსონმა დაიწყო რესლერის შიშველი მუშტებით დაჩაქუჩება. სმითი უკვე გდების მომენტში გაითიშა. რაჯამ სანამ გამშველებლები მოვიდოდნენ, 20-ზე მეტი დარტყმა გაუტარა უგონოდ დაგდებულ რესლერს. სტიუარტი სამონტყოფოში გააქანეს კრიტიკულ მდგომარეობაში. მუცროს ჯექსონზე კი საქმე აღიზრა. თვითონ რემპეიჯმა არ მოუწონა თავის შვილს ეს საქციელი, როგორც საქართველოში იტყოდნენ, შეშფოთდა და უსურვა რესლერს გამოჯამრთელება. აქვე დაამატა, რომ რაჯამ რამოდენიმე დღის წინ სპარინგზე თავი დაიზიანა და ტვინის შერყევა ჰქონდა. ამიტომ სმითისგანაც არ იყო ლამაზი ასეთი საქციელი თავისი შვილის მიმართ. პირადად ჩემთვის ეს მიუღებელი
აქციელი იყო თან სპეციალურად პირდაპირ ეთერი გაუშვა. ფიქრობ რაჯას თუ სამოქმედო ქონდა, იმ წამსვე უნდა ემოქმედა, როდესაც მას თავში ბოთლი ჩაარტყეს. რას ფიქრობთ თქვენ? დაწერეთ კომენტარებში, დასრულდა რაჯას კარიერა თუ ჯერ ყველაფერი კიდევ წინა აქვს. ამასობაში ისლამ მახაჩევმა პრესკონფერენცია ჩაატარა, სადაც ისაუბრა, რომ მოეწონა ჩიმაევის ბრძოლა, ასევე თქვა, რომ მადალენასთან ის ჭიდაობას აპირებს, თუმცა პრესკონფერენციაზე ყველაზე საინტერესო ბოლო ორი კითხვა იყო. მადალენას შემდეგ შენ ისევ 77-ში აპირებ ჯგუფს? ზუსტად ვერ გეტყვით. არის ტოპურიასთან რაღაცა ინტრიგა, მე თვითონ ძალიან მაინტერესებს ეს ბრძოლა, იქნებ გამოგვივიდეს სუპერ შევკინება. მოდით ვნახოთ. ისლამ კითხვა მაქვს, დრიკუსთან ბრძოლის წინ ჩიმაევმა თქვა, რომ ეს მსუბუქი ბრძოლა იყო. რას იმ მსუბუქეზე საუბრობს, ეგ როცა გილბერტ ბროსმა ისკინაღამ გათიშა. ასევე მინდა გთხოვო დაბრუნდებ მსუბუქ წონაში და გაანადგუროთ ტოპურია, რომ ერთხელ და სამუდამოდ მოკეტოს და არ ისაუბროს დაღესტნელ მებრძოლებზე. ისლამ მახაჩევი ჩემპიონია. როგორც იტყვი, ისე იქნება. და ბოლოს მერაბ დვალიშვილი ემზადება კორი სენჰეგენთან შესახვედრად. ის ძალიან კარგ ფორმაშია, ვარჯიშობს ყველგან და ყოველთვის და 4 ოქტომბერს ის მესამეჯერ დაიცავს თავის ტიტულს. ასევე დვალიშვილმა მიმართა კორი სენჰეგენს და უთხრა, რომ ამჯერად ის მის დაძინებას ნოკაუტით აპირებს. თუ როგორი მებრძოლია სენჰეგენი, შეგიძლიათ ნახოთ მის შესახებ დოკუმენტური ფილმი ჩემს არხზე. დღეისათვის სულ ეს იყო, დამიწერეთ კომენტარებში თუ მოგეწონათ ესეთი ინფორმაციული გადაცემები, მე კიდევ ამით გემშვიდობებით.